ვოლსკი გვერდება პარლამენტიდან საბავშვობის საბატონგია ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ რამდენიმე თემას შევეხებით, მაგრამ მოდით საუბარი მაინც დავიწყოთ ექსპრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის განცხადებით. თქვენს და საზოგადოებამაც იცის, რომ ექსპრეზიდენტმა ერთგვარი ინფორმაცია მოგვაწოდა, რომ ქართველი ოფიცრები, რომელთაც სურვილი აქვთ, რომ იმსახურონ უკრაინის არმიაში, ისინი უკრაინის მოქალაქეობასაც მიიღებენ. ამ განცხადებას მოგვიანებით გამოეხმაურა საქართველოს თავდაცვის სამინისტრო. და ამ განცხადებას უწოდა უპასუხისგებლო გაუმართლებელი საკუთარი ქვეყნისა და სახელმწიფო ინსტიტუტების წინააღმდეგ მიმართული პროპაგანდა. ბატონგია, მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ, რამდენად საჭირო იყო ექსპრეზიდენტს ამ განცხადებაზე ასეთი სახის გამოხმაურება, აჟიოტაჟი, რომელიც ამას მოყვა? ვიცით რა არის, ექსპრეზიდენტია მაინც, ხო მოგწოს თუ არ მოწოს ხალხს და უმრავლესობა მის განცხადებებს სერიოზურადაც კი არ აღიქვამს. ორ შემთხვევაში ექსპრეზიდენტი გარკვეული წონა გააჩნია. ჩვენ ამ წონას სხვადასხვანაირად ვაფასებთ, მაგრამ ფაქტია, რომ არც ერთი განცხადება, რომელიც მას გაუკეთებია ბოლო პერიოდის განმავლობაში, არ არის სახელმწიფო საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე. არც ეს, ბატონგია, როდესაც მიხეილ სააკაშვილი საუბრობს, რომ უკრაინაში უკრაინის ომი არ არის ხვისი ომი ჩვენთვის, ეს ის ომია, რომელიც წარმოებს თუნდაც საქართველოს ტრის წინააღმდეგ. არა, გასაგებია, უკრაინას საკმაოდ განვითარებული სამხედრო ინფრასტრუქტურა გააჩნია, საკმაოდ მაღალი დონის ოფიცრები და კარგი სამხედრო შეიარაღებაც და გაცვლილი არმიაც გააჩნია. ასე რომ, თუ სააკაშვილი გულისხმობს ოფიცრებს, სამხედრო გამოცდილების მქონე ადამიანებს, რომლებიც სამწუხაროდ საქართველოში არ არიან სოციალურად უზრუნველყოფილი და მათ მოუწოდებს უკრაინაში ჩასვლისაკენ, ესეც არ არის ჩამოყალიბებულად სწორი პოლიტიკა, იმიტომ რომ საქმე ეხება მიმდინარე ომს, ანუ ბრძოლის ველზე იწვევს ადამიანებს, რომლებსაც შეიძლება სულაც არ ქონდეს პოლიტიკური შეხედულებები ჩამოყალიბებული, მაგრამ ოჯახის გამოსარჩენად იარაღს მოკიდოს ხელი და ამით გადაწყვიტოს სოციალური პროგრამის პრობლემის მოგვარება. ეს მწარე სიმართლეა. მაგრამ ასეთი სიმართლით სარგებლობა, მით უმეტეს ასეთი დონიდან განცხადებების გაკეთება, ეს არის სულ ცოტა უზნეობა. გასაგებია, კარგით, მოდი. და ვეთანხმები ბალტონ მინდიას გამონათქვამსაც. მოქმედი სამხედრო პირები, მე რამდენადაც ვიცი, არც ერთი ამ მოწოდებას არ გამოხმაურებიან. კი ბატონო, კარგით, ახლა მოდით ჩვენში და საკითხებსაც და კოალიციის გამოწვევებსაც შევხოთ. უკაცრავად, გარდა ამისა, უკრაინა, როგორც ჩვენი მეგობარი და სტრატეგიული პარტნიორი ქვეყანა, კიდევ ბევრ დარგში დამერწმუნეთ, მეთომეტეს თუ ეს ვიზიტი უახლოეს პერიოდში შედგა, ვიზიტი საბოლოოდ შედგება, დარწმუნებული ვარ, საკმაოდ ბევრ თანამშრომლობის, ბევრი მიმართულება ექნება. გასაგებია. მოდით ის საკითხი, რომელიც ბოლო რამდენიმე დღეებში საკმაოდ აქტუალურია, გულისხმობთ მთავრობაში, ხელისუფლებაში მიმდინარე საკადრო ცვლილებებსა და პოლიტიკას. რამდენიმე თანამდებობის პირმა დატოვა თანამდებობა, ხელისუფლების წარმომადგენლები საკმაოდ, ასე ვთქვათ, ზოგად განცხადებებს აკეთებენ ამაზე და ისინი ამბობენ, რომ ამ სამთავრობო ცვლილებებს შორის, საკადრო გადაადგილებებს შორის არ არსებობს რაიმე კავშირი. თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენც ვერ ხედავთ ამ საერთო ხაზს ამ ცვლილებებს შორის, ბატონგია? რაღაც ხაზი ყოველთვის არსებობს. ქაოტური გადაადგილებები და ცვლილებები არახასიათებს ხელისუფლებას, მაგრამ ეს საერთო თანამესმის რა კრიზისზე საუბრობენ და როგორ შეიძლება ყველა გადაადგილება, მით უმეტეს საკადრო გადაადგილებები, ესეთი პოლიტიკური სპეკულაციის იმაში გახვიო. ხო, ასე რომ შეფუთვაში წარმოადგენ. ნუ ეს პოლიტიკური პარტიებისათვის დამახასიათებელი რიტორიკაა, მაგრამ ყოველგვარი ორაზროვნების გარეშე გეუბნებით, რომ ძალიანაც სწორია, რომ საზოგადოება, თუნდაც მედია, თუნდაც თქვენი ტელევიზია აშუქებს ამ გადაადგილებებს, ყველა აზრს წარუდგენს საზოგადოებას, მაგრამ მიუხედავად ამისა, პოლიტიკური პარტიები ვერ არ უნდა სარგებლობდნენ აი ამ ვითარებით, ასეთი პროცესით,
და არა კომპეტენტურად გამოიყურება ყველა განცხადება. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ საერთო რამ ან საერთო ვინმე ამ გადაადგილებებს არ აკავშირებს? Ала, я кითხავ. Медиаში, ბარემ აქვე კითხავთ ბატონგია, მედიაში გავრცელდა ესეთი მოსაზრება, რომ ამ საკადრო გადაწყვეტილებების მიღებაში გარკვეული წვლილი მიუძღვის ყოფილ პრემიერს. რა დოზით მონაწილეობდა, შეგიძლიათ გითხრათ და მონაწილეობდა თუ არა ის საერთოდ ამ საკადრო გადაწყვეტილებების მიღმა? იცით რა, მე ერთ რა, რაც დაზუსტებით ვიცი, იმასთან დაკავშირებით შემიძლია გავაკეთო კომენტარი. Расакуერველია ის თემა, რასაც ხია ყოფილი პრემიერის ჩართულობა, მონაწილეობა, ზუსტად იმ დოზით არის ჩვენ სპორტ დღევანდელ ცხოვრებაში, პოლიტიკურში თუ სხვა საზოგადოებრივ ცხოვრებაში, რაზედაც პრემიერმა ღარიბაშვილმა ილაპარაკა, რომ არ არსებობს თემა მნიშვნელოვანი, რომელზეც არ ექნებოდა კონსულტაცია ყოფილ პრემიერთან, თუნდაც აი მოკლე პერიოდში, როდესაც ძალიან ბევრი საკითხი არის პრემიერ ივანიშვილის დაწყებული. ძალიან ბევრ საკითხზე თავისი სტრატეგიული ხედვები აქვს ჩამოყალიბებული, კორექტირება საჭიროა, წინა პრემიერთან, წინა პრეზიდენტთან კონსულტაციები ამერიკის შეერთებული შტატების. ანუ ამ საკადრო გადაწყვეტილებებზე შეიძლება კონსულტაცია ქონოდა მოკლე პრემიერს ბიძინა ივანიშვილთან, ბატონო გია? Ара, ам საკადრო გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ თემა, რომელიც თქვათ შეიქმნა საკადრო მნიშვნელოვან საკადრო გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით, რადგანაც ადრე იყო საუბარი ministrებთან იყო, ministrებთან დაკავშირებით იყო საუბარი, საკმაოდ ღიად საზოგადოებისთვის გასაგებად გამოეხმაურა ახლე ბატონი ირაკლი ღარიბაშვილიც, ბატონი ბეძინა ივანიშვილიც და თქვენს რომ თამაზე კონდათ კონსულტაციები. ამ დონის გადაადგილებები, რომელზეც ახლა გვაქვს საუბარი, მე ძალიან ვაფასებ ამ პიროვნებებს, ვისაც ვიცნობ, ბევრს არ ვიცნობ, ნაცნობს ვიცნობ. ყოველ შემთხვევაში საკმაოდ კომპეტენტური, კარგი ხალხია, კარგი ურთიერთობის სამსახურეობრივ საქმიანო ურთიერთობაში საკმაოდ კომპეტენტურები. Მაგრამ არ არის ეს ის დონის გადანაცვლებები, რომელზეც ორ პრემიერს შეიძლება საუბარი ქონოდა. Კარგი, და ამაზეც საუბრობენ, რომ შეიძლება ეს დონე უფრო ამაგდეს და სხვა დონის სახელმწიფო მოხელეებსაც შეეხოთ. ფიქრობთ, რომ ასეთი აუცილებლობა, ასეთი გამოწვევა დგას დღეს პარლამენტის წინაშე? ფიქრობ, ესეთი გამოწვევა არ დგას, მაგრამ თუ კი ეს საკითხი საერთოდ არასდროს თქვა, არასდროს. ამასთან დაკავშირებით არაფერი წინა ისტორია, ან წინა პირობა, ან საფუძველი ამისი არ არსებობს. მაგრამ თუ საკითხის არზზე გვაქვს საუბარი, მე არა თუ ყოფილ პრემიერთან, რომელსაც საკმაოდ დიდი გამოცდილება გააჩნია, არამედ რაც შეიძლება ბევრ საზოგადოებისათვის მისაღებ კომპეტენტურ პიროვნებასთან კონსულტაციები, არა თუ არ უნდა გამოირიცხოს, არამედ წესად უნდა შემოვიდეს ჩვენს პოლიტიკურ ცხოვრებაში, როცა მოქმედი ხელმძღვანელი ხელისუფალი კონსულტაციებს გადის გარკვეულ ჯგუფებთან და ადამიანებთან. დიდი მადლობა ბატონგია, გია ვოლსკი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.